Radio Hereti Komunikatsiebis Maregulirebeli Komisiis Cinaamdeg Sasamartlo Dava 16 Augustos Ganakhvdeba Radio Hereti Maregulirebeli Komisiis 2011 წლის 30 სექტემბრის გადაწყვეტილების გაუქმებას ითხოვს, რომლის მიხედვითაც რადიო მაუწყებლობის ლიცენზია ქალაქ თბილისში ჰერეთის ნაცვლად Media House Tecom-ს გადაეცა. Სასამართლო პროცესი უკვე 8 თვეა გრძელდება. Dres Media House Tecom-მა კიდევ ერთხელ ვერ წარმოადგენა ის მტკიცებულებები, რომელსაც ჩვენი მხარე 9 თვის განმავლობაში ითხოვდა. Კერძო საქმე იმაშია, რომ მათ ყველა დოკუმენტზე აღნიშნულია, რომ სააქციო საზოგადოება ვიდოფონი არის მათი დამფუძნებელი, სინამდვილეში ამ კომპანიას შეეცვალა სახელი ჯერ კიდევ 2010 წელს, თუმცა ეს არ იყო ასახული არც კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემთა ბაზაში, არც საჯარო რეესტრის მონაცემთა ბაზაში.